Smebo, ზმესი მადლობა. აი ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღებისათვის მე ძალიან მიხარია, რომ ასეთი იდეები ყველას მოგზუნთ, ყველას გიყვართ. პირველ რიგში პატრიოტი ბიჭები ხართ და ყველას გიყვართ სიკეთის კეთება. შეგულოთ მონაწილეობას. აქვე მინდა აღნიშნო ის, რომ რამოდენიმე ადამიანმა მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში, აქ დღეს არ იმყოფებოდა, თუმცა თავისი გააკეთა იმათ, მადლობა იმათ. ჩვენ ვიცით, რომ ძალა ერთობაშია და თუკი ერთად ვიქნებით, რა თქმა უნდა, ბევრ სიკეთეს გააკეთებს, სიკეთეს გადამდებია. აკეთებ სიკეთე, თემაცვალი. Yerde çünkü atası mallıba titrol tutunca. Halde diyor ise. Uza rasket mi? Şimdi mallıba koyulas, biçego, çün çün ip atara şey sazırlı bebit. Maksimum urat. Unda kadar uygat nabice bir iket kere, bir tane stavu diye karşı. Tam stavu sitti biz bunu sebebi, unda tavu bilmot. Და გეგმავთ კიდეს მომდევნო ღონისძიებებს. მადლობა ყველას მხარში დგომისთვის, ერთად დგომისთვის. ვაკეთოთ სიკეთე ჩვენი პატარა შესაძლებლობებით. ბიზნეს უნდა დავაკეთოთ და კიდე ერთხელ დავიწყარ იყოს რეონდელია, ყველაზე კარგი სპონტანი იყოს, სიკეთე სპონტანი იყოს და Смебо. Кетуй. Мамаул шехведрамде 10 დღეში შემდეგ ისვლა გვაქვს, ამაჩენს მე რო ჩავალთ შევიკრიბებით და გამოვიკილავ. ძალიან კარგი. დენაცვალე. კარგად ზანდებოდი. კარგად ზანდებოდი.